gon' do this. განათლებით ვარ პიანისტი, ფორტეპიანოს პედაგოგი და ვარ ფარმაცევტი. დიდი სიამოვნებით ვიქნებოდი მხატვარი, ფსიქოლოგი. ცოტა რთულია საკუთარ თავზე საუბარი, რა მომწონს ამ ნიშნით, მაგრამ მაინც გამოვყოფდი იმას, რომ მომწონს, როდესაც ადამიანებს, როდესაც ვჭირდები და მე შემიძლია მათთვის რაღაცის გაკეთება, ისეთის, რაც მათ წაადგებას და მათთან ყოველთვის გვერდში ვარ. ბავშვობაში ყველაზე მეტად მინდოდა რომ გამოვსულიყავი, ასე ვთქვათ, მსახიობი და სხვათა შორის დღემდე მომყვება ეს პატარა ოცნებასავით რაღაცა პატარა წერტილები დარჩა. მაგრამ დღეს უკვე რომ ვუყურებ მსახიობი არა, უფრო მხატვარი ან ფსიქოლოგი დიდი სიამოვნებით ვიქნებოდი და ძალიან მაწუხებს ის რომ ბავშვობაში სხვათა შორის არც თუ ისე ცუდად ვხატავდი. და რომ გამეგრძელებინან მევლო თქვათ ხატვის კურსებზე და რაღაცა ალბათ რაღაცა გამოვიდოდა ჩემგან და უფრო თავისუფალი ვიქნებოდი აზრის გამოხატვის ნიშნით. ხატვის ძალიან მინდა ბევრი რაღაც თქვა ხატვით. სხვათა შორის პატარ-პატარა წამოწყებები მქონდა, მცდელობები რაღაცების, მაგრამ ამასაც თავისი დრო ჭირდება, თავისებურად განათლება ჭირდება მაინც. უნდა გესმოდეს რაღაცა შტრიხები, ყველაფერს, რა თქმა უნდა, თავისი საზღვრები აქვს და ალბათ დადგება ის დრო, როდესაც მე დავდგები დაფასთან და დავიწყებ მეც ხატვას. ჩემი ჰობი პირდაპირ კავშირში ალბათ უფრო სიმღერასთან არის. ეს არის ყველგან და ყოველთვის, სადაც არ უნდა ვიყო, ჩემს გვერდით სიმღერა. ღიღინი იქნება თუ ზოგადად პროფესიონალურ დონეზე შესრულება. ეს არის ჩემი თანმდები ყველგან, ჰობის სახითაც და პროფესიის სახითაც. საერთოდ ძალიან რთულია თქვა, რომ არასოდეს არაფერს არ გააკეთებ, მაგრამ ალბათ ისეც არაფერს არ გავაკეთებ, რამაც შეიძლება ჩემს დადებით ნიშნებს ხაზი გადაუსვას, სახელი შეულახოს თქვათ ჩემს შვილებს, ან ჩემს მეობას, ჩემს ადამიანობას, ჩემს პიროვნებას, ჩემს ოჯახს. ვფიქრობ, რომ ამას არ გავაკეთებ, ალბათ ხვდებით თქვენს ახლა რასთან მივდივართ ახლოს. მაგრამ მაინც ადამიანი არაფრისგან არ არის დასხვეული, ამიტომ დარწმუნებით იმისი თქმა, რომ არასოდეს არაფერ ამას არ გავაკეთებ, ცოტა შეუძლებელია და რთულია. სინანულის გრძნობა მაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ რამდენიმე წელი ფუჭად დავკარგე და უფრო შემეძლო წარმატებით გამომეყენებინა, თუნდაც ისევ სიმღერასთან დაკავშირებით. მქონდა ძალიან ბევრი შანსი, რომ უფრო მაღალ საფეხურზე მდგარიყავი, ვიდრე ახლა ვარ, მაგრამ რაღაცა ისეთი პრობლემები მახლდა თან იმ პერიოდში, რომ უბრალოდ შეუძლებელი იყო იმ დროს სიმღერისთვის უფრო მეტი ყურადღების მინიჭება და მიქცევა. მაგრამ რას ვისავთ, ეს წარსულშია და დღეს უკვე სხვა ეტაპზე ვარ. პირველი კოცნა იყო საბავშვო ბაღში, როგორც ყველა ადამიანის ცხოვრებაში. და მახსოვს ისიც რაღაცა ძალიან ბავშვური და ძალიან გულწრფელი და ჩვეულებრივი ლოყაზე რა თქმა უნდა. ზოგადად ვამბობთ ხოლმე, რომ სიყვარულის ახსნა ძალიან რთული და განმარტება იმისი არ არსებობს. მეცნიერულ დონეზეც კი არ არის განმარტებული, მაგრამ მაინც ჩემი აზრით ბოლოს და ბოლოს მივდივართ იქამდე, რომ სიყვარული ორ ადამიანს შორის არის ურთიერთგაგება ყოველგვარი ტყუილის და ღალატის გარეშე. როცა არის ურთიერთგაგება, მე ვფიქრობ, რომ იქ ყოველთვის შედგება იდილია ერთმანეთთან თანაცხოვრების სიცოცხლის ბოლომდე. ყველაზე ბედნიერი ვიყავი, როდესაც შემეძინა პირველი შვილი. და სამყაროს სულ სხვა თვალით შევხედე. ეს იყო ძალიან დიდი ემოცია. ენით აუწერელი, აი ესეც აუხსნელი რამ არის, დედაშვილური სიყვარული არის სულ სხვა რაღაც. რაზეც მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი სიტყვა დაგჭირდება, ბევრი წიგნი დაგჭირდება, რომ გადაშალო, ამოიკითხო რაღაცა განსაკუთრებული, ყველაზე ღირებული სიტყვები და ისე შეაფასო. და რა თქმა უნდა, ვიყავი მეორე შვილის გაჩენის შემდეგაც, როდესაც უკვე გამოჩნდა გოგო და გავხდი ბიჭის და გოგოს დედა.
მამაკაცი ყოველთვის იქნება ჩემთვის ძალიან დიდი საყრდენი, რა თქმა უნდა, ჩემი მეუღლის სახით, თუნდაც ჩემი ძმის ან მამის სახით, ვინც მე ახლა მყავს ოჯახში და ჩემს გარშემო. რა თქმა უნდა, ის არის თითქოს საზომი რაღაც საკითხებში, რაღაცა პრობლემების გადაჭრის დროს და მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია ყველა ქალის ცხოვრებაში გვერდით იდგას მამაკაცი, რომელიც ყოველთვის გაუგებს, ყოველთვის აუხსნის, ყოველთვის მიიყვანს სწორ გადაწყვეტილებამდე. რა თქმა უნდა, თუ მას აქვს ამდენი საშუალება, რომ მიაზროვნოს სწორად თვითონაც მამაკაცმა. მე ბედნიერი ვარ, რომ ასეთი მამაკაცი მყავს გვერდით, ჩემი მეუღლის სახით. პროფესია მაქვს მრავალფეროვანი, ვარ ფარმაცევტი, პროვიზორიც. ვარ ფორტეპიანოს პედაგოგიც და ვარ მომღერალიც. სამივე მომწონს ძალიან, თუმცა ამ შემთხვევაში უფრო რეალიზებული ვარ როგორც მომღერალი ამ საკითხში, ამ თარგში. ჯერჯერობით ფარმაცევტიკაზე და პროვიზორობაზე უარს არ ვაცხადებ, უბრალოდ ვერ ვიცლი. და შესაბამისად პიანისტობაზეც ასე ვთქვათ. სიმღერაში მომწონს ის, რომ შემიძლია ვიმღერო ის, რაც მე მომწონს, რაც მე მინდა, რაც მე მიყვარს. რა თქმა უნდა, საზღვრები აქაც არსებობს, ძალიან არ უნდა გადახვიდეს ყვარს, რომ არ დაკარგო შენი მსმენელი ხალხის სიყვარული. დღეს მე ისე ვერ ვმუშაობ, როგორც საჭიროა, მაგრამ ზუსტად ეგ მიყვარს ჩემს პროფესიაში, რომ როდესაც ყველაფერს კიდევ თითქოს ახლიდან იწყებ, ისევ შენთან არის სიმღერა, ისევ შენს უყვარხარ სცენას, სცენის მტვერს, ისევ იმ ხალხს, რომელიც გელოდებოდა ამდენი ხანი რაღაც მიზეზების გამო, რომ ცოტა უკან დაიხიან, გაჩერდი ერთ ადგილას. სიმღერა გაძლევს ხალხის სიყვარულს და ეს მომწონს მე ჩემს პროფესიაში. არ მჯერა ცრუ რწმენების. ვარ ზოგადად მორწმუნე ადამიანი, მყავს მოძღვარი და ძალიან მიყვარს ჩემი მოძღვარი. და შესაბამისად მაქვს სრული საბაბი იმისა, რომ არ დავიჯერო შავი კატის გადარბენის, თქვათ, ფეხზე დაბიჯების, გარეთ რომ გამოვალ, ყვავი რომ დაიჩხავლებს ამ ყველაფრის. ნუ არ დაუჯერო და შესაბამისად დღეც ჩვეულებრივად ლაღად მშვენივრად მიდის, ისე როგორც უნდა ყოფილიყო თავისი ნაკლოვანებებით და თავისი დადებითი ემოციებით. მინდოდა გამეცნო ზოგადად წარსულშიც რომ ყოფილიყავი იმ პერიოდში, ვთქვათ, მეც ელა ფიცჯერალდი დიდი სიამოვნებით გავიცნობდი, ასევე ლუი ამსტრონგს გავიცნობდი, ედით პიაფს, ყველა იმ ჩემს საყვარელ მომღერალს, რომელიც ჩემთვის კუმირია და არა მარტო ჩემთვის. ძალიან დიდი ოცნება მქონდა უიტნი ჰიუსტონთან დუეტი. ეს რა თქმა უნდა ცოტა არარეალური იყო, მაგრამ რატომაც არა, არც ისეთი არარეალური იყო. ყოველ შემთხვევაში დღეს უკვე ეს მართლა უკვე შეუძლებელია. და დიდი სიამოვნებით ჯამიროქვაის გავიცნობდი. ჩემი საყვარელი ფრაზაა რა პრობლემაა. ანუ ამ ფრაზით ყოველთვის მინდა ვთქვა ის, რომ არაფერი არ დაშავდება, ყველაფერი მოგვარდება, ყველაფერი კარგად იქნება. ორი სიტყვით გადავჭრი ხოლმე, რა პრობლემაა. იმედი უნდა გქონდეს ყველა ადამიანს. იმედი არის ყველაზე დიდი რაღაც ყველა ადამიანის ცხოვრებაში, როდესაც ცხოვრების იმედი გაქვს, მაშინ გჯერა იმის, რომ საბოლოო ჯამში შენს გამოგივა ის, რაც თავის დროზე წამოიწყე და რაღაცეებმა შეკიშალა ხელი ან ვიღაცეებმა. ჯერა იმის, რომ შენს ცხოვრებაშიც დადგება გაზაფხული და გამოიდარებს. ჯერა იმის, რომ საბოლოოდ ყველა ის ნეგატივი, რასაც ფიქრობი თავის დროზე რაღაცეების მიმართ, გაიფანტება და გამონათება გექნება შენს ცხოვრებაში. საბოლოო ჯამში მივიდივართ იქამდე, რომ როდესაც ადამიანს აქვს ცხოვრების იმედი, აქვს ცხოვრების რწმენაც და ჯერა კარგის, რომ ოდესღაც მასაც ექნება ცხოვრებაში ყველაფერი კარგად. ყველაზე რთული პერიოდი მქონდა მაშინ, როდესაც გარდამეცვალა დედა. ეს მომენტი ჩემს ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, არასოდეს არ წაიშლება ჩემი ცხოვრებიდან და შესაბამისად ყოველთვის გამახსენდება ძალიან ცუდ პერიოდად, რომელიც მინდა რომ ამოვიღო ჩემი ცხოვრებიდან და ყოველთვის ვამბობ 2011 წელი რომ ამოვიღო. თქვა და 2010-დან პირდაპირ 2012-ში გადავიდე. რა მოხდებოდა? ოღონდ დედასთან ერთად, რა თქმა უნდა, ის იყო ყველაზე მძიმე წუთები ჩემთვის. ჩვენ ვიყავით დები, ვიყავით მეგობრები, ვიყავით ტყუპებივით და ძალიან დიდი დანაკლისია მისი სახით ჩემს ცხოვრებაში. ეს იყო ყველაზე დიდი სირთულე, რომელიც არ ვიცი გადავლახე თუ არა, მაგრამ ჩემი შვილების წყალობით მე მგონი გადავლახე. ვისაც ყავს ოჯახი, ის მიხვდება რას ნიშნავს. ოჯახში რა თქმა უნდა, მარტო ერთ და ორ ადამიანზე აღარ არის საუბარი. აქ არის მეუღლე, შენი შვილები და რა თქმა უნდა, ყველა ის
ოჯახის წევრი, თუნდაც მეუღლის დედ-მამის ან ბებია-ბაბუების სახით, რომელთან ერთადაც გიწევს ცხოვრება. და ეს არის ყველაზე თბილი და ყველაზე ტკბილი კერა, სადაც შეგიძლია ემოციურად დაიხარჯო. ან რაღაცაზე განაწყენებული ვსვათ მოვარდე სახლში, შენი შვილების სახეს რო დაინახავთ, ჩაეხუტები, თითქოს მართლა ყველაფერი გავიწყდება. ფიქრობ, რომ ამაზე კარგი რაღა უნდა გააკეთოს ადამიანმა ცხოვრებაში, რომ ყავს შვილი ან შვილები. შესაბამისად, იმის იქით უკვე ცუდზე აღარ გიწევს ფიქრი და ეს არის რაღაცა განტვირთვის საუკეთესო საშუალება. რა თქმა უნდა, ყველა ოჯახში არის პატარ-პატარა პრობლემები. რა თქმა უნდა, დღევანდელ ცხოვრებასთან ერთად, როდესაც მსჯელობთ, ძალიან ბევრი პრობლემა დგას, თუნდაც ყოფა ცხოვრება ავიღოთ, თუნდაც რაღაც მატერიალური საკითხები, ყველაფერი ერთად რომ შევკრიბოთ, იწევს ხოლმე რაღაცა ერთგვარ თუნდაც კამაც, ასე ვთქვათ, მაგრამ საბოლოო ჯამში არის ოჯახი შენი ყველაზე დიდი საყრდენი. რამაც შეიძლება გადაგატანოს ძალიან ბევრი რამ გადაგალახინოს. ამიტომ ყველას ვუსურვებდი, ვურჩევდი არა, უფრო ვუსურვებდი, რომ ყავდეს თავისი საყვარელი მეორე ნახევარი თავის ულამაზეს შვილებთან ერთად. ბოლოს ვიტირე Facebook-ზე, სოციალური ქსელის სხვათა შორის ძალიან აქტიური მომხმარებელი ვარ. ატვირთული იყო მულტფილმის სამწუთიანი მონახაზი. მე რა ჩემმა მეგობარმა მითხრა, ეს არის ამერიკული მულტფილმიო და ძალიან ემოციური ვარ და შესაბამისად იქ ისეთი სიუჟეტები იყო, განვითარებული მოვლენები და რაღაცა, რომ ძალიან იმოქმედა ჩემს. ყველაფერს ჩავიცმევ, არ გავშიშვლდები არასდროს. რა ვიცი, ესე ფიქრობ, რომ ადამიანს სამოსი ძალიან ამშვენებს. კომპლექსი მაქვს გაშიშვლების. და არასოდეს არ გავშიშვლდები არც ფილმში, არანაირ შემოთავაზებაზე და არანაირ თანხაზე. გადახდის შემთხვევაშიც კი. რა თქმა უნდა, ეს არის მობილური ტელეფონი, რა თქმა უნდა, ეს არის საფულე და ეს არის დამტენი. დილა მაქვს საკმაოდ აფორიაქებული, იმიტომ რომ ვმუშაობ ორგან. ეს არის რადიო ჰოლდინგი ფორტუნა, მუსიკალური წამყვანი ვარ და ეს არის გორის ქალთა კამერული გუნდი, მომღერალი ვარ. შესაბამისად, ორივე სამსახურში წასასვლელად მჭირდება დილით ადრე ადგომა და მომზადება, იმიტომ რომ რადიოში ვარ დილის წამყვანი, 8 საათზე უკვე ვესალმები სრულიად საქართველოს და მიწევს რამდენიმე საათით ადრე ადგომა. ცხოვლის მოსმოს ველოდები და გავდივარ სახლიდან, შესაბამისად ბავშვებიც დილით რომ არ გამოფხიზლდნენ. ვარ ხომ მობილიზებული, რომ ყველაფერი დავაბალანსო, ჩაცმით, მოწესრიგებით, საწოლის გაქანებით, გაქანავებით, რომ არ გაიღვიძოს პატარამ. შესაბამისად, გუნდზე წასვლის დროსაც ძალიან მობილიზებული ვარ, დილით 8 საათზე გავდივარ სახლიდან და ამ შემთხვევაშიც მეწყება დიდი დაძაბულობით, რომ ყველგან მოვასწრო, მით უმეტეს, როდესაც გემსახურება საზოგადოებრივი ტრანსპორტი, დამოკიდებული ხარ უკვე წუთების გათვლაზე და შესაბამისად ვარ აფორიაქებული, ოღონდ კარგი გაგებით, მე მსიამოვნებს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ არ წყვდები ცხოვრების რიტმს, ვარ საქმიანი, ვაკეთებ ჩემს უსაყვარლეს საქმეს, საყვარელს არა. აი, უზომოდ ბედნიერი ვარ ამ ორ სამსახურში ყოფნით და იქ თანამშრომლობით იმ ადამიანებთან, რომლებსაც ჩემს გვერდით უწევთ ყოფნა დილიდან საღამომდე. შესაბამისად ვარ ბედნიერი. ბავშვობის მოგონება მაკავშირებს ბიჭვინთასთან. სადაც ცხოვრობდა ჩემი დეიდა, დედაჩემის და თავის მეუღლესთან და შვილებთან ერთად, სადაც ყოველთვის მიწევდა ყოველ წელს თვეობით ჩასვლა, ოჯახთან ერთად დასვენება და როგორც ჩემი მეორე სახლი, როგორც არა, ფაქტიურად ასე იყო. და იმ ბიჭვინთაში დასვენება შავ ზღვაზე, აფხაზეთის ტერიტორიაზე დღემდე მომყვება როგორც ერთ-ერთ დიდ დანაკლისად, რომელიც დღეს უკვე ფაქტიურად მოგეხსენებათ, რომ აღარ გვაქვს. მეშინია საყვარელი ადამიანების დაკარგვის, რაც მე უკვე ერთხელ განვიცადე და შესაბამისად ვფიქრობ, რომ მეორედ ამას უკვე ვეღარ გავუძლებ. ძალიან ძლიერი ადამიანი ვარ, ზოგადად შემიძლია ყველაფერს თვალში გავუყარო და გავუსწორდე. და ცხოვრება მეორე დღეს ისევ ახლიდან დავიწყო, თუმცა ის ხომ განგრევს რაღაც გარკვეულწილად და შესაბამისად ყველაფერს ვერ გაუძლებს ადამიანი. ვერც გონებრივად, ვერც ფიზიკურად. ამიტომ საყვარელ ადამიანებს ყველაზე მეტად გავუფრთხილდებოდი. ხასიათი მაქვს გეტყვით როგორი თუ დავუჯერებ თქვა ზოდიაქოს ნიშნებს ვარ ვერძი და შესაბამისად რასაც მიზნად დავისახავ ყველაფერი მინდა რომ ბოლომდე მივიყვანო რაც სიჯიუდესთან ასოცირდება ასევე
რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ვამართლებ ამ სიჩევლეს, მაგრამ ზოგჯერ არის რომ არ ფეთქებადიც. თუმცა მე არ ვიწევ ზოგადად, ვფიქრობ რომ მე არ ვიყო გამომწვევი საშუალება რაღაცა კამათის, გაღიზიანების, ორ ადამიანს შორის გაუგებრობის და რაღაცა დაშლის, თქვათ, მეგობრობის. თუ გამომიწვევ, მაშინ მეც აუცილებლად გიპასუხებ. მე ვფიქრობ, რომ ზოგჯერ ვარ ხოლმე დამთმობიც, მაგრამ ყოველთვის არ ვარ რომ იყო დამთმობი, ზოგჯერ უნდა ამოიღო ხმა. მაგრამ მაინც ისე დაბალანსებულად უნდა მოახდინოს და ისე ზომიერების ფარგლებში, რომ საბოლოოდ მაინც როდესაც მოიხედები უკან, არ შეგრცხვეს. და ზოგადად ვფიქრობ ხოლმე, რომ ადამიანებთან ურთიერთობა ძალიან ღირებული რამეა ცხოვრებაში, იმიტომ რომ ძალიან ცოტანი ვართ ზოგადად ადამიანები და ერთმანეთთან მეგობრობა მე ვფიქრობ ბოლომდე გაგვიტანდა ყოველთვის და როდესაც ადამიანთან მაქვს პატარა კონფლიქტი, ვცდილობ იმ დღესვე მოვაგვარო, არ იყოს გაუგებრობა, რატომ არის ჩემზე ნაწყენი და აი ეს ამ გაგებით მომწონს თქვათ ჩემი ხასიათი და ზოგჯერ როდესაც ფეთქებადი ვარ, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არ მომწონს. ჩემზე ამბობდნენ რომ ვიყავი მიუკარებელი, ძალიან ამაყი და ძალიან რთული იყო ჩემთან დამეგობრება. სხვათა შორის მცდარი აზრია ეს მინდა უთხრა ყოველს, იმიტომ რომ ვინც მე მიახლოვდება, რა თქმა უნდა, ხდება რომ წველი მზე ნამდვილად არ ვარ და შესაბამისად შემიძლია რომ ყველა ადამიანთან სათანადო ურთიერთობა დავამყარო. თუ გაიგებენ რომ შევიღებე თმა ცხოვრებაში არ შემიღებავს თმა და თუ შევიღებე ლურჯად მით უმეტეს ყველა გაოცდება. იმიტომ რომ ოდნავ პატარა მელირებაც კი არ გამიკეთებია, ისე ძალიან დიდი სურვილიც მაქვს, მაგრამ არ მირჩევენ არც სტილისტები, ასე ვთქვათ, თმის ხარისხიდან გამომდინარე და შესაბამისად მეც დავდივარ ჩემი თმის ფერით. ამიტომ ლურჯი ფერი ნამდვილად გააოცებ და საზოგადოებას, ჩემს მეგობრებს. ვაფასებ სამართალს, ვაფასებ სიმართლეს, ვაფასებ იმას, რომ ადამიანს არ შეუძლია მეორე ადამიანს რომ უღალატოს. ღალატი შეერთიანდება ძალიან ბევრი რამ. ბოროტებაც, ტყუილიც, ადამიანის დაკნინება და შესაბამისად ვაფასებ ისეთ ადამიანებს, რომლებსაც ამისი სურვილი კი არა, გონებაში გაფიქრების საშუალებაც რომ არ ეძლევათ. წარმატება დაიწყო მაშინ, როდესაც ვიყავი ძალიან პატარა, არ ვიცოდი საუბარი და სიმღერით დავიწყე ლაპარაკი და აღმოაჩინეს, რომ შემიძლია ვიმღერო. მე ამ სიმღერით მოვდივარ ბავშვობიდან დღემდე, ძალიან ბევრი კარგი ადამიანის გვერდით მომეწია გამოვლა სცენაზე, შეხება ისეთ დიდ მუსიკოსებთან, რომლებსაც შემიძლიათ ამამად დედამიწის აღმოჩენა ვუწოდო. თუნდაც ბატონი შალვა მუსიძის სახით, რომლის სახელი და გვარი სამწუხაროდ ყველამ დიდმა და პატარამ არ იცის, მაგრამ სამაგიეროდ იციან იმ ადამიანებმა სოფლიო მასშტაბით სხვათა შორის, ვინც უნდა იცოდნენ და შესაბამისადაც არის დაფასებული, მაგრამ საზოგადოებამ, თანამედროვე ადამიანებმა, დღევანდელმა სცენაზე მდგომმა მომღერლებმა და მათმა ნაწილმა განსაკუთრებით არ იციან მისი სახელი და გვარი. რომ იცოდნენ, მე ვფიქრობ, უფრო დიდ მატერიებზე იქნებოდა საუბარი, უფრო დიდ მუსიკასთან იქნებოდა ჩეხება და უფრო დიდ აღმოჩენებთან იქნებოდა ჩეხება. ეს გახლავთ ადამიანი, რომელმაც ჩამოაყალიბა გორის ქალთა კამერული გუნდი. და დღეს ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ბატონი შალვა მუსიძის შემდეგ სათავეში ამ გუნდს მისი მოწაფე ძალიან და უზომოდ ნიჭიერი თეონა ცირა მოაუდგას სათავეში. შესაბამისად, მიხარია, რომ მე მასთან ერთად ასევე მიწევს ჩემი საყვარელი საქმის კეთება. კეთილი ადამიანი. ყოველთვის მიჩნდება ხოლმე სურვილი სიკეთის კეთების, რამდენადაც მაქვს ამისი საშუალება ზოგადად. თუმცა ხმამაღლა მაინც ამისი აფიშირება, გაცხადება და სხვის დასანახად ამის კეთება, მე ვფიქრობ, მაინც არ არის ლამაზი და სწორი და მართებული. მაგრამ გულში ყველა ადამიანს მინდა ჩავრჩე როგორც ერთი კეთილი ადამიანი, ორი ლამაზი ბავშვით და კარგი სიმღერით.